მე ვარ რეზი ბურდული, 12 წლის, დუშეთის რაიონ სოფელ არახვეთიდან. მე ვარ ფრისტაილერი. მე 8 წლის ვიყავი, როდესაც კარგად მახსოვს უკვე რო სრიალებდი და თავისუფლად რო დავდიოდი უკვე და 9 წლის როდესაც გავხდი გავიგე ამ სპორტის შესახებ, რო თხილამური და რაღაც ხტუნაობა ფრისტაილი. ძალიან მომეწონა და დავიწყე ამას შემდეგ ვარჯიში. აქ დილით მითუმეტე ზამთარში ვერ ირბენ და არცა იგი ისეთი პირობა, მაგრამ ზაფხულში ყოველ დილით დავრბი ვარ საღამოთი, შუა დღესაც ვარჯიშობ. ფუ, რაიმე გაქვს ჩაფიქრებული ცხოვრებაში, რომ მიახტიო წარმატებას და რაც შენ გინდა, უნდა ივარჯიშო ბევრი. და რაც უფრო მეც და მეც ივარჯიშები რაიმე გარკვეული რაც გინდა შენ რომ გამოხვიდე, ყოველთვის მიახტებ წარმატებას. კიდე არის ამისი საჭირო, რომ არ დაგავიწყდეს ისილეთები, რასაც აკეთებ ბატუტი აუცილებელი. თბილისშია ბატუტი ცენტრი, მაგრამ ხშირად არ მიხერხდება იქ მისვლა, რომ ვივარჯიშო და იქ დავრჩე, რადგან სკოლაში აქვს სწავლა. ესეთი რაღაცა არ არის, მაგალითად ან სპორტ სკოლა იყოს, ან ესეთ ფრისტაილის ის იყოს, რომ აი მიხვიდე მასწავლებელთან და გასწავლო, ან ფული გადავხადე, ესეთი რამე არ არის, მაგრამ ბიჭებმა უფრო დიდი ბიჭებმა უფრო იციან რა, ასე ვთქვა, ჩემი წვრთნელი არის ყველა რა, რადგან ყველაზე პატარა ვარ იქ და მასწავლიან. და იმ დიდ ბიჭებმა იციან ტრიუკების, ჩემზე მეტად კარგად სრიალებენ ისინი და მასწავლიან ხოლმე რა. მაგალითად მთელი დღე შეიძლება გამოყვენ და მათთან ერთად მიწევს ხშირად სრიალი რა, რაც ძალიან მადგება და უფრო მეტ ილეთებს სწავლობ და რამის. ხშირად ინტერნეტის მიწევს ხოლმე YouTube-ის საშუალებით რაიმე ილეთის გაკეთება, რომ მოძებნო და შემდეგისთვის როცა ახვალი იქნება, როდესაც დაიწყებს სრიალს, რომ მის ილეთი გააკეთო რაც შენ გინდა. და ისე რომ თქვა ძირითადად რომ წვრთნელი ყავს და აი საათებიდან ამი დაბარებული ვარ და მოვარჯიშებს არ. ხტუნაობდა, როდესაც სრიალი, როდესაც აერში ხარ, ძალიან დიდი განცდა ეს და ადრენალინის ბრძნობა და ძალიან მომწონს ეს ყველაფერი. მე შემიძლია მთელი დღე ვისრიალო ისე რომ ავჭამ. ისე მომწონს რომ ჭამას არ ვაქცევი ყურადღებას, რომ მინდა რომ სულ ვისრიალო და მეტი და მე. მე რაც არ უნდა ბარიერი შეხვდეს, ვაპირებ რომ ყველაფერი დავძლიო. იო ოლიმპიადა მოვიგო ამ სპორტში და მინდა რომ გავხდე ჩემპიონი. და პირველ ადგილზე გავიდა ყველაზე პატარა მონაწილე და სუპერ სტაილიშ ადამიანები.